დილამშვიდობის. ვიცი რომ უკუნ ციფნელეში ვარ, მარიკო არ კიდე გავაღვიძო ჯერ ადრეა. გახლავთ დილის 7:30. ავდექი შხაპი მივიღე. ცოტა ოკეაში გავიკეთე ჯერ დამისრულები აღვ. ხოლო დავჭიქი ჯერ ადრეა. წავისეთ რომე. 5 ჯერ გამეღვიძა ხალხო, 5 ჯერ. კინაღამ შებერყა ტვინი. ცოტა თმაც დავიხუიესავით. რატომ მინდა ვერ გეტყვეთო. ეს ახლა დავშალო მე და ლაკი დავისხა. ისე დავიხუიე რომ დახულოს არ გავდეს ანუ. ესე იგი ვეღარ გავდივარ გარეთ ყოველდღე ოფიციალურად თუ არ დავიბანე ხალხო. ეგეთი არაფერი გამიგია. ადრე თუ 4 დღეში ერთხელ ვიბანდი თავს, ხო ახლა ყოველ დილით თუ არ დავიბანე, ჩემი მოკლე თმა ისეთ გება რომ გავარ მაიმუნს. აი ძალიან მეშლება ნერვები ძალიან. მეტი როგორ შეიძლება. ჩემ თავს ვეჩხუბები რა მიდო და რას ვიჭრიდი. რა ძალა მედგა. ჯერ ისედაც უცენია ვდგებოდი და ახლა ხო საერთოდ. როგორ იყენებთ ხალხო, ხმებს, როგორც გადაივარცხნით და გიდგება და არ ვიცი. თქვენი ფანი ვარ ოფიციალურად. ყველა კუთხით. ვისაც შეგიძლიათ ერთი ჰუპით თმის დაყენე. ჩემი არ დგება მოკალითული. არ დადგება ცოცხალი. კი არ მიჩანს რომ მისვია, მაგრამ მისვია. სიფნელეში ვის. გითხარით რა თხოს გავარ მეთქი, ეს კიდე არ მომირჩა. ოფიციალურად. ამიტომ მოდით ოდნავ დავფაროთ რომ თლად. ვოლა. კარგი კი არ არის რაღაცები წათხაპნა, როცა რაღაცა გამოგივათ, მაგრამ ეხლა მართლა სხვა გზა არ მაქვს, ისე მაქვს რაღაცნაირად. ეს დილის მადლე ხალხო. ბედნიერი დღე ყველას. მშვენიერია. ბნელა გარეთ უკუნითია ჯერ ისე. ძალიან ბნელა. მაგრამ ჩემთან უკვე გათენდა და რა ვიცი, უკვე დავიღალე. ჯერ ახლა გათენდა, უკვე დავიღალე. ხო, მომარჯვებულებმა ქაქ. ჭაღარის პუდრი, ტროთმა ჯერ არ ვიღებავ. ოღონდ დედას ვიცავ, ისე მომწონს, აი ამაში სითეთრე რო ამომდის, გიჟდები, მაგრამ თან ნერვები მეშლება. თან. არ ვიცი. მე რას მანზე ვზივარ გაფიცებთ. საერთოდ რას მანზე. დღეს ბებო უნდა ვნახო. და ბიცოლა ჩემი. უკეთ ბიძა ჩემთან მივიდი. ოღონდ სამსახურის მერე ხო, ცოტა დაფარა რა თქმა უნდა. მაგრამ ძალიან არ მინდა რომ გადავიტყლისნო ეხლა ის არა ქვი. სიშა. მშვენიერი. მეტი არ მინდა. ვინც მეკითხებით რომ პუდრი ჯობია თუ სპრეი გოგონებო,
ჩემი რეკომენდაცია მაინც ამისკენ მიდის. ეს მაჩუქეს, როგორც გითხარით, ადრე ერთ-ერთ სალონში შეიძინეს. თუმცა გამოწერით ბევრად დაბალი ფასი დაგიჯდებათ ბიუჯეტური ვიდრე სალონში რო იყიდოთ უფრო მეტად ძვირს. სპრეის რაც შეეხება, მე არ მომწონს სპრეი რაღაცნაირად ვერ თქვენ იცით რომ მე მქონდა სპრეი და ვერ მე უფრო არ ვიცი ეს მომეწონა. თუმცა ეხა ხელებს ვისვამთ ისიშავე, მაინც გადაგივათ აქედანაც და იქიდანაც. მაგრამ მე სპრეის არ ვაენჯებ უპირატესობას. ეს ბევრად მომწონს. ამიტომ ჩემი რეკომენდაცია, ოღონდ თუ გამოიწერთ, ისე ძვირი ღირს ხოლმე. თუმცა იმას გავითვალისწინებთ, რომ ძალიან ბევრია. ამაზე ვერ დახარჯავთ, რა ვიცი, რამდენი ხანი. აქაც ღირს რომ აღარ ელოდოთ თუ გიჩქარებათ. მოკლედ ჩემი მე დამეთქი მე და ჩემი გოგო მზად ვართ იმისათვის რომ წავიდეთ ჩვენს ლოკაციებზე, მაგრამ აღარ მაქვს ტინტი და რაც მაქვს ის მე დედა ასაკბეზად გადავისვი, მაგრამ ვაიცარ ფერერაში უბრალოდ ოდნავ ჰარავს ბუნებრივი ტუჩის ფერს და ვერაფრით ვერ შეედი გოგოეო აფთიაქში რო ვიყიდო, აი აფთიაქში არა, სუფთა სახლში ვერ შეედი. არა და იდეაში ახლოს არის, მაგრამ რა ვერ შევედი მოკლედ რა. ასევე ვერ შევედი, მაგრამ არის შიგნით, ანუ აი ის რომელია, მოიცადეთ ხალხო. ეს გაფიცებთ რა არის აქ? ხო, ასეთივე მაქვს ჩემი, იმაში უფრო მეტი, ანუ კაი, ჯერ არ ვიყიდი, მაშინ თუ იმაშიც მაქვს, ჯერ არ ვიყიდი, კაი, დავიტენიანე სასწაული, აი არ ვიცი, 10-დან 10. მიკეთია ჩემი საყურე. ეხა ის მაქვს პორტრეტი ჩართული, ამიტომ ესე ვერ ნახავთ კარგად, მაგრამ ხო ხდებით რომ საყურეს ესახობარი. ხო და ასევე 10-დან 10. აი როგორ 10-დან 10 ვერ გეტყვით და მესაუდა არის არ ვიცი თქვენ როგორი კანი გაქვთ, მაგრამ მე მაქვს კომბინირებული და კომბინირებული კანისათვის იდეალურია. მით უფრო ოდნავათაც თუ გამოგიშრათ, არის ძალიან კარგი. მე ამას ვიყენებ ხოლმე დილაობით და კარგი იქნება თუ საღამოს რუტინაშიც ჩავსვამ. უბრალოდ რაღაცა საღამოს ვერ ვლაგდები და დილის რუტინაში აი ამის გარეშე უბრალოდ არ უმოძრაობ. საათი რომელია? ხო და არ დამაგვიანდეს. ანა ხალხო მგონი უკვე კარგად დათვა თითქოს და მე კიდე მაცვია ბაკურიანის დუტი და ანუ სამსახურში მივდივარ, ვარ სველი ვარ თავიდან ფეხებამდე, ისე მცხელავ დუტში უკვე. იმიტომ კარგი სისქი აქვს, ანუ ძალიან მიხარია ეს დუტი რო ვიყიდე და არც ერთი წამით არ ვნანობ იმ 80 თუ 90 რა რამდენი გადავიხადე არ ვნანობ ნამდვილად. ასევე არ ვნანობ ამაში დახარჯულ ფულს, რომელშიც ძალიან დაბალი ფასი გადავიხადე, ცოტა უკვე შეილახა, მოდი ეს მოვაჭრა. მაგრამ რითი მოვაჭრა მოიცათ. რაღაცა ბუსუსი ამოვიდა. ვოლა, ხო და ჯერ მე ავეწყო ქურთუკთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან რთული ამბავია ამისი ისა ჩანთის გადაკიდების ამბები. ანუ ბიცოლა ჩემთან მივდივარ, მე მაქვს საჩუქრები, ბიცოლა ჩემს უნდა ვაჩუქო ჩემი დამზადებული ბროში, ბებოს უნდა ვაჩუქო სუნამო, რადგან დედის დღე ვერ მივულოცე, ვერ გავედი, ვერ მოვიცალე, ამიტომ დღეს უნდა გავიდე და იმედი მაქვს, რომ არაფერი არ აქვს ისეთი დაგეგმილია, სადმე არ მიდიან, ან რაღაც, იმიტომ რომ დღეს უნდა გავიდე. თან უეჭველი, ნუ ზუსტად ვიცი მაგ დროს სახლში იქნებიან, მაგრამ რა ვიცი, ხანახა ხდება ყველაფერი. კაი, წავედით და რა უნდა მეთქვა? აბა რაღაცა უნდა მეთქვა იმაზე, რა ქვია? ჩანდაბა ქვია. რაღაცის ფასზე უნდა მეთქვა, რომ ფასდაკლებაა თქვა.
ასევე ვეძებ აი ამას თეთრს ან გარდამავალ ფერებს, რომელიც მოვიარე, ხალხო მოვიარე, ვერ ვიშოვე, აი ასეთი მინდა კონკრეტულად და ვერ ვიშოვე. ეს არის დამზადებული ჩემი დედიკო ნასათვის, რომელიც ძალიან მალე გაფრინდება შორეულ საბერძნეთში. კაი. წავედი. ასევე ხო, რა უნდა მეთქვა, ვერაფრით ვერ მოვიცალე, რომ ის პოსტი დამედო, გათამაშება რო გავაკეთე, ვინ გაიმარჯვა მაგის პოსტი, მოკლედ და ალბათ უფიქრობენ ხა რო აი დედა და გადავიფიქრე რაღაცას ისულელე, მოკლედ ხო და აუცილებლად დღეს დავწერ. გოგო ქალბატონი მიწერს, მოკლედ გოგონა არ ვიცი რა, ერთი სიტყვით ზუსტად ახლა მისი ასაკი, იმიტომ რომ ესე ფოტოთი არ მინახავს, უბრალოდ უწერია რომ მისი დედისთვის უნდა და მე უნდა რომ ძალიან გაახაროს. ხო და მე კიდე ხო იცით რა მემართება ეგეთ რაღაცეებზე, ხო და დედის გახარებაზე მნიშვნელოვანი არ ვიცი რა არის საერთოდ. ხო და ამიტომაც წავა ის კონკრეტული აქსესუარი მის დედიკოსთან გასახარებლად. მოკლედ ვერაფერთ ვერ დავდე ის ამბავი, რომ მე რომელია უკვე გათამაშებაში ვინ გაიმარჯვა და დღეს უნდა დავდო პოსტი. მოკლედ ეწერა კომენტარი, რომ დედის გასახარებლად უნდა და ხო იცით ძალიან სენსიტიური ამბავია ჩემთვის ეს დედის გახარება და რაღაცები როგორც ყველასთვის მოკლედ ხო და გადაეცემა მას საოცრად დავდო პოსტს დღეს. ბაი. გონი შუჭიტაგები. წეღავოს მენდი იმ სიმღერას. დრო ყველა ტკივილს წაიღებს, შენო დაიღები. ხო და ვიღაც ეწერა, რომ ნამდვილად დროს ყველა ტკივილი მიაქვსო. დროს არაფერი არ მიაქვს, არანაირი ტკივილი. უბრალოდ ტკივილთან ერთად ცხოვრებას სწავლობ, თორე ყველა ტკივილს ვერ წაიღებს სამწუხაროდ. რაღაცებს წაიღებს. მაგრამ ძალიან რო გტკივა იმას ვერასოდეს ვერ წაიღებს დრო. უბრალოდ სწავლობ, როგორ მართო შენი ტკივილი. სულ ეს არის. მაგრამ სიმღერა ძალიან მიყვარს. მარიკო და მარიკო. ჰეი. მოდის და მოდი ხელი აუწიე. სად მოგძანდება? ჰაი. გამარჯობა ხალხო. წყლის ხმაც გაწუხებთ ალბათ და ალბათ ისიც რომ ზედა ვარ ხახაში შემომხტარი, მაგრამ ცოტა ხანი წაგეჭორავებით თან სანამ ჭურჭელს დავარეცხავ. გარეთ იდეალური ამინდია იმისათვის რომ სარეცხი შევყაროთ, მაგრამ ჯერ ჭურჭელი უნდა გავრეცხო. არ შემიძლია, მირეალებული რო არის გული მიშედება. სანამ ცალია მინდა წინა დღეს ვიდეოს შევეხო, სადაც ქალბატონ მოყვავილეზე ვსაუბრობ. რომ ერთჩეთ რომ ყველაფერი იქვე მეთქვა, აბსოლუტურად გეთანხმებით და ზოგადად ძალიან ვნანობ ყველა იმ ნაბიჯს, სადაც ცხოვრებაში გავჩვმდი, სადაც არ უნდა გავჩვმებულიყავი. ვიღაცისთვის არის ის მომენტი, რომ აი კიდევ ვირას იფიქრებს რა, აი უკაცრავად ვერ ვიკიდებ და ნუ რა გავაკეთო ახლა. რა თქმა უნდა, უმრავლესობა იყო ძალიან დადებითი კომენტარი, იმასთან დაკავშირებით, რომ უტაქტობა იყო და ნამდვილად უტაქტობა იყო. ასევე გამოვეხმაურებ ისეთ კომენტარს, სადაც არის ის, რომ თქვა წონა არაფერ შუაშია და უბრალოდ გვიან მყავს გაჩენილი. არ ვიცი, შემოკარგებო ვიღაცისთვის ნორმაა 16 წლის და 18 წლის ასაკში გაჩენილი შვილი, ვიღაცისთვის 38 წლის ასაკში გაჩენილი შვილი. ამიტომ მაპატიეთ, მე ვერ დაგითანხმებით. ანუ გამოდის რომ ახალგაზრდა არ გამოვიყურები, ეგრე გამოდის მაინც. რადგან გვიან გაჩენილი მყავს თუ რაღაც, არ ვიცი, ვერ გავიგე მოკლედ. თუმცა მე ამ აზრში ვერ დაგეთანხმებით ვერანაირად. თუმცა ბუნებრივია, კაც ყოველს თქვენი აზრი გაქვთ და არასისულელია. ადამიანის აზრს ვერ აული გვერდს, ის ასე ფიქრობს, ეს ასე ფიქრობს. ჩვეულებრივი ამბავია. თუ მკითხოთ, ხა არაფერი განსაკუთრებული განსხვავებული არ არის. ზოგი ისე ვფიქრობთ, ზოგი ასე ვფიქრობთ.
ვიღაცისთვის მე რო გავაჩინე შვილი ის იყო რომ დედა როგორ გაუმართლა მასაკში დაორსულდა ჩემთვის არ იყო ეს გამართლება და არ იყო ის რომ არ იქ ახლა ცხარი დამეკლა იმიტომ რომ უი დედა ამასაკში გავაჩინე თურმე ბავშვი აი მოხო ხდებით რა papa მოუმზადე სამხური ლავაშიც მიირთვა ცოტა ნესკვიკიც მიირთვა დღეს შემაგოგომ დილის და შუა დღის ზამბაძეც უნდა ნაწილში კარგად ვართ ანუ ნამდვილად კარგად მიირთვა თორე კიდე ერთხელ ვიმეორებ ჩემი დაქალიც ბებია მასაკში აი პრობლემა და უიდე და ეს რა მომხდარა არ არის მანდ არაფერი ყველა ნებისმიერ ასაკში შესაძლებელია თუნდაც 25-40 რა ის 25 კაცო 35-38 წლის ასაკში ბებია გახდა გაჩნია შენ შვილი რამდენი წელს გათხოვდება ხო მე ამასვენე შენზე ფიქრობდი მაგრამ ერთხრამეს მივხვდი რომ ძალიან მარტივია ადამიანების მხრიდან აი ესე გაუაზრებლად გატკინონ გული ანუ ვერც მიხვდნენ რომ გატკინეს რა ძალიან მარტივია ზოგი არის რომ შეფარულად გტკენს ანუ ვითომ ისაკალელია მაგრამ შეფარულად გტკენს რა და ბოლო პერიოდში ძალიან გამოვიცანი ესეთი ადამიანები ძალიან აბუღეალო ასეთ ადამიანებს იმდენი არიან ჩვენ და სამწუხაროდ მოფენილები არ ემარეს ვიცი რა გითხრათ ხალხო დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი მოდის ჩვენთან სახლში ძალიან რომ მიყვარს და მგიშდები ამიტომ ცოტა სახლი მინდა მივალაგო არა იმიტომ რომ ის მოდის არამედ იმიტომ რომ მოვასად დავსვა ნუ არის გამოდის კი არა ისად დავსვა ყველაფერი არეულია იმიტომ რომ დილით ავდექი თუ არა გოგოებო ძალიან ბევრი აქსესუარი გავაგზავნე საბერძნეთში შესაბამისად გადავხედე რაც ქონდა უდნავ წებოაწეული რა არ იყო კარგად ჩამაგრებული ყველაფერს გადავხედე თავიდან რაც თქვათ ისეთი იყო შესასწორებელი თავიდან შევასწორე ყველაფერი დავახარისხე და ძალიან დიდი რაოდენობა გაიგზავნა აბადოკებიც და ასე შემდეგ საყურის ვიდეო გადავიღე ამიტომ ისვია რაღაცები და უკვე მაწუხებს სიმართლე გითხრათ ტუჩზე ცივი წყალი არის ჩემთვის ნეტარება ღბინო არის ნეტარება ეკითვნას ნეტარება ჰარი ჰარალე ყავა მოვიტანე და კიდე მოვიტანე სავსე მაქვს ეს ცელოფანი სულ მოვიტანე 15 ლარის თქვენ ხომ არ გონიათ რომ დიდხანს გვეყოფა და რამე მაგრამ ისე რომ ვთქვათ რა სამარილე შევავსოთ მარილით სამზარეულოდ დავიწყე ტრადიციულად დალაგება მე აგერ აქ ჩემ ამბავში არეულობა მაქვს ასევე ამის პირდაპირ არეულობა მაქვს აქსესუარებში ეს ორი დღე არ მოგატყუებთ არაფერი გამიკეთებია არა როგორ არ გამიკეთებია მაგრამ საბოლოოდ არ გამიკეთებია ანუ სრულად არ გამიკეთებია იმიტომ რომ ხანდახან მაქვს დღეები როცა უბრალოდ გადავიწვევი და უნდა გავჩერდე დაახლოებით ეს დღე მქონდა თუმცა დღეს დილით სადღაც 1 საათი მოვუდი დახარისხებას რაღაცეების დღეს მაგისთვის საერთოდ არ მეცლება ახლა და ხოლაც არ ვიცი როგორ იქნება ეგ ამბავი და მე რაც მაქვს ჯერ ხა იმის ვიდეოებს და რაღაცებს ვიღებ მაგრამ ძალიან ცოტა დამრჩა რეალურად გაკეთებულები და უნდა გავაკეთებ დანარჩენებიც
ხო და ესეთი ამბები. ვერ ვიტან სამარილები, რომ ცარიელდება. მე როგორც მარილის მოყვარული, წნება მაღლა ამდის. დღეს სუფთასახლში შეიქზე 29 ლარი ღირს, გითხარით, არ ვიცი, გითხარით. თუ გითხარით, მომიტევეთ. 29 ლარი ღირს გუშინ უნდა მიყიდა, სუფთასახლში ვიყავი. ხო, რაღაცები ვიყიდე, გაჩვენებთ. და უნდა მიყიდა რაღაცა კი არის და ჩემი სუნამო მოკლედ და სალაროსთან გავიგეხმარო, ხვალაქსო ფაზაკლება შეიქსო და ოპ! დავარდი უკან. ხო და ვიყიდე დღეს ხვალ ნახოთ. 38 ლარი ღირს თუ 39 ისე და ვიყიდი 39 რა არის და წადი დედიკო მე რატომ მეკითხები? ხო და ვეცი ეგრევე იმას რა ქვია, მეთქი უკან დავაგდე. დანარჩენები ვიყიდე, ბევრი არაფერი, მაგრამ რა ვიცი ქვეყანა ფული კიდევ ვტოვებ. როგორც ყოველთვის ჩემი სახებავი არ იყო სუფთასახლში და კარგი ჩვევა ის მაქვს, რომ 23-ს ერთად ყიდულობ ხოლმე, მაგრამ ახლა ერთიც არ იყო. დღეს უნდა წავიდე სავარაუდოდ, რომ ბარებს უნდა მოვიყიდო, ახვალ და სახებავიც უნდა ვიყიდო. და სულ რატო თავდება ხოლმე შავი, მე რასაც ყიდულობ ფიტო. აი, უბრალოდ არ ვიცი, ეხლა ახალი ფიტოც გამოვიდა, რაცა სხვა ფერი. ერთი წამით, ოღონდ ასე ვეგანურია თუ რა, არ ვიცი კაცო, მე რადგან ალერგია მაქვს და პრობლემები მაქვს მაგ მხრივ. ხო და მირჩევნია, რომ იმით ვიღებო, რითაც ვიცი, რომ ძალიან დაცულად გრძნობ თავს და არაფერი მომივად არ ვიხრჩობი, ვიდრე იმით რაღაცა იმებზე წავიდე, ვნახოთ რა სიზავს თუ იზავს რა, ამიტომ სხვადასხვანაირი ფიტოები გამოვიდა და მე როგორიც მინდა იმის ფოტოს კი გაჩვენებთ. ბიუჯეტურია და მე გირჩევთ, ვისაც ალერგია გაქვთ. ისეთი ამინდია, რომ შეგიძლიათ უკვე გათბობაც რა მაყრია მარილი. გათბობაც კი გათიშოთ იდეაში. უბრალოდ ახლა გათბობის საფრთხეში ვარ მე, ხალ ხო შანსი მაგისი არ არის. რომ ეგრე მაინც ცივა სახლში. იგივე ვერ გავთიშა. თავს ვერ გავიშვა, ახლა ვერაფრისთვის. იმიტომ შრომობთ, რომ გქონდეს ეგ ელემენტარული პირობები და აბა ეხლა პარიზში გასამგზავრებელი ბილეთებს რომ ერთ ხალხაზე და პლუს იქ რომ მაგრად იგულაო მაგის ფულს რომ ვერ მოვაგროვებ საქართველოს პირობები ვიცით ახლა ჩვენე გამბავი თარო ყოფითიც უნდა დაიკმა ყოფილა და ისიც ესეც არ გამოვა ახლა მარტო რო ხარ სხვა ამბავია მაგრამ თუმცა არც ეგ არჩდება ძვირი და იქნება ერთი დღე ეიფერიდანაც ჩაკერთოთ. ვერავის ვერ ვიპოვე, ვინც წამოვა. მაგვა ბანკზე თორე სიამოვნებით. იქნებ ვინმე ვიპოვოთ, მეგობრებში ვინმე დავითანხმო ძალიან მინდა. ყობა არ ამგონია, მონდეს ყობას. აი, იქნებ მონდეს. რამენერად დავკერო. ნახოთ. წავიდეთ. პროდუქტები უნდა ვიყიდო. გადაღებით ალბათ ვერ გადავიღებ. სავარაუდოდ. თუ არ დამეზარა სუფთასახლში უნდა შევიარო. ვიყიდო ჩემი 57 სუნამომენ. თელი სუნამოებზე ხო ვერ გადავედი წლებია. ხო და რაღაცა სუნამომეწონა ადრე. მამაკაცის რა თქმა უნდა ისიც ვერაფრით ვერ ვიხსენებ. რომელი სუნამოა ფოტო მქონდა წამიშლია და არ ვიცი რა გითხრათ სუფთასახლში რაც მინდა ეს არის სუნამო რომელიც დღეს ღირს 29 ლარი ალბათ ხვალ ანუ ეს დღები ღირება ალბათ ეგრე სარვა მარტო აქცია ასე ვთქვათ აქეთ რაღაცას ნიშნავს ხა რატომ მევათხრი 38 რო 29 შემიძლია ვიყიდო აიმე. დავაჯობა. ჩაკალელი. იმ ხილეჯა. მეთქი. მე ზაღლებს მეშინია, მაგრამ რადგან კარი შიგნიდან იყო და თან იმხილა რო არც ჩანდა. დაცულად ვიგრძენი თავი. რაღაცა ნამეტანი ცხელა. აშკარად ხელი ქურცუკი უნდა ვიყიდო უკვე. მაგრამ პრინციპში ცოტა რომ დაველოთ უკვე პიჯაკებზეც გადავალ. მაგრამ არა. ქურცუკებიდან პირდაპირ მაისურებზე გადავდივარ ხოლმე როგორც წესი. ამოთ ხელმოსაცალე. რატომ არ ვისვამ?
ფანქარს, რომელზეც ვგიჟდები. მიყვარს და სულ მესახოლმე შავი ფანქარი. უყურეთ ცრემლდენას. და მე რო აი ასე ვაკეთებ, თავისავად სულ იმას მიშვება, რა ქვია, მეშლება და რა აზრი აქვს. მარიკო, კობასთან დავტოვე. ეხლა მაგის წამოყვანა. დღეს რაღაცებზე თუ წავსულიყავი მასალებზე, მაგრამ ახვალ წავალ, ახვალაც არ წავალ, ნახოთ. იმიტომ ძალიან ბევრი საწერი მაქვს და სამეცადინო და შევა ვერც წავიდე. ნახოთ რა იქნება, წავედით. ძალიან კაი ავიდეო. Facebook-ზე მიდა story. დოდომას ბლოგზე და რა თქმა უნდა, ხა არ მკითხე მოამბებს მეტი რა არის. ეგრევე გამიშვაშვალეს. მაგრამ სურო მხიარულობო აქო მირუაო და ისრაელშიო და აქო და იქო და ერთი ამბები და ბომბები როციოაო ერთხელო ერთი სიტყვა როგორ არ უნდა თქვაო. მეთქი ბატონო რას ვიზავთ მაგრამ იმდენი გულშემატკივარი მყავს მე იმდენი რომ აი რა ვიცი რა გითხრათ ხო ასევე კომენტარი გამოვუჭენე ერთ-ერთ ქალბატონს რომელსაც მქონდა მუქარი შემცველი შეტყობინება გამოგზავნილი არ ვიცი გითხარით თუ არა უკვე რას როდის წერ ვეღარ ვიგებ ხოლმე ხაღა მეკწერთ ხან დღე ხან ესე ხან ასე ყველას გამოვაჭენებ არავის აღარ დავინდობ როცა ვინდობდი და პასუხს არ ვცემდი ვიღაცებს მაშინაც ვნანობ როდესაც იქნება SMS-ი ან რამე მსგავსი რომ ეს მუქარი შემცველი იქნება აუცილებლად ყველას გამოვაჭენებ არ დამეზარება რადგან მუდმივად დაიკიდე რა გვანცა ვერ იქნება ვერანაირად ვერ კიდევ ვერსად წავედით არა თუ გითხარით დიდი ალბათობით იმ ქალბატონის სკრინები არ მექნება დადებული იმიტომ რომ დღეს მონტაჟის დროს არ დამიდია თუ გუში რავი როდის იმას ვქენ დამონტაჟე და აუცილებლად მე დაგიცემ კვასკვასამზეა გადავიდე ხა ვერ მოვასწრებ და დავალოდოთ და მე გადავიდეთ ეს ხორცის მაღაზია სადაც სულ ყიდულობ მეტროს პირდაპირ აგერ არის მეტრო კი ჩემი ორფისაცნობი რომელიც ვიყიდე უკომფორტულესი განახეთ თუ არა რადგან ჩემები ხართ და უკვე დიდი ხანია მიგურებთ ჩემი სკლეროზის კეცოდინებოთ რაც ნიშნავს იმას რომ შესაძლოა სამჯერ გაჩვენეთ მაგრამ კიდე გაჩვენეთ და ვიცი რომ ამაზე არ მეტყვი თუ კაი რამდენჯერ უნდა თქვა გავიგეთ კაი ახლა ჩვენ სუფთა სახლში მივდივართ ასევე სუფთა სახლში არ იყიდება სავარაუდოდ და უნდა გამოვიდეთ აფთიაქში და ვიყიდოთ ინჯოი რომელსაც ვიყენებ უკვე წლებია და ანუ არაჩვეულებრივია რა ვიცი ხა ეს ყველა ვიცით ალბათ ოღონდ ერთი ვიყიდე რაღაცა ინჯოის ფილიალს რო ეძახიან ეგ და არის კატასტროფა არის კბილის პასტები რომ არის ეგეთი მე მაშინ წუპიკში და არის უსაზიზღრეს კრემისებრი არანაირად არ იცავს არაფრისგან ანუ კატასტროფა სანამ ხალხი არ არის PSP-ში მოდი ახ ვკითხოთ ინჯო იმედი და როგორ არ არის მოდი ნუ ვიდგებით სიკვდილამდე რიგში ჯერ მოვიაროთ სხვა ადგილები რაღაცა ძალიან მინდა სოკო და სინკლის და გვაქვს და სოკოს რო არ მექნება მაგრამ ამ დღეებში ძალიან მინდა სოკო გავაკეთო წავიდე ჰაი კიდევ ერთხელ მოკლედ მოვედი სუფთა სახლში ვიყიდე რაღაცები და ანუ რატო ბლუღუნებ მოდი თავიდან დავიწყოთ ჰაი მოვედი ვითომ ხა დიდი განსხვავება იქნებოდა რა მე სუფთა სახლში ვიყავი და მოდი ვნახოთ რა ვიყიდე ну ბევრგან ვიყავი მოდი მხოლოდ სუფთა სახლი განვიხილოთ რაღაც აქციები ქონდათ ასევე აფთიაქში აფთიაქში ვიყავი და წეწოგელე ჯვა იყო და რავი რატო ხდებოდა ესე არ ვიცი და
აქციებიაო, ხო და მოიცავთ ძალიან შუქი გულტყავს, იმიტომ რომ სასწაული მზე გვაქვს. ხო და მედია რომ ძალიან ნათელი არ გვედგას ახლა მაინც. ესე იგი, ჩემი ფიტო საღებავი ხალხო ვერ ვიყიდე. დაახლოებით 4 სუფთა სახლში ვიყავი და ფიტოს შავი საღებავი უბრალოდ არ არის. რადგან არის ბიუჯეტური და შემოაქვთ თუ არა ხალხს მიაქვს 4-4 და 5-5. ხო და მოკლედ მითხრეს რომ სარიო რა ქვია. მე რო გითხარით რომ რაღაცა ვეგანურიო თუ ვერ გავიგებთ კი რაღაცა მითხრეს თქო დაახლოებით ეგ არის რა. ესეც არისო უამიაკოვო თუ ის სხვა იყოვო რას მითხრეს. მოკლედ არ ვიცი რა. ეს არის კიდევ შავი, არ ვიცი იმედი მაქვს რომ ისეთი შავი არ არის რომ გამშვალების დროს ყველაფერი უნდა გადამყარო მერე და ყველა დაბანის მერე რო ღვარღვარით შავე მოდის, იმაში ვიცოდი რომელში მოდიოდა ღვარღვარით და ამაში ნამდვილად არ ვიცი. ამაში გადავიხადე 5 და 90 და ღირდა 10 და რაღაც. ანუ სუფთა სახლს მოკლედ გამოდის რომ ქონდა აქცია. კრემ საღებავი ამიაკის გარსი შეიცავს კაკაოს სპეციალურად შერჩეულ მკვებავ ნივთიერებებს, ბუნებრივი მრავალმხრივი ჩრდილები უზრუნველყოფს უნაკლო ბზინვარებასა და ჭაღარის 100%-მდე დაფაროს. ერთი ვნახოთ რას დაფარავს. სპეციალურად შემუშავებული ღრმა რაღაცა მკვეთ არაფერი საინტერესო. რაც ისედაც ვიცით, მაგრამ ეს რომ ბოლომდე რო ღებავს, ეგ ძალიან მაინტერესებს როგორ გამოგვივა მოკლედ. იმედი მაქვს. ასევე სადღაც მომცეს ქვითარი, ერთი სუფი. იმედი მაქვს წამოვიღე, აუ თუ ჩანთაში მიგდია. ხო. აი, არ აქვს ხო დიდი მნიშვნელობა, მოკლედ. აი ამ კონკრეტულში გადავიხადე 3 და რაღაც და ისე რეალურად უფრო ძვირი ყის. ვიდეოშიც ნახავთ სხვათა შორის რაში რა გადავიხადე. ესეც ვაჩვენე, თუ არ ვცდები. ხო და ბარემ წამოვაყოლე, რადგან ფასდაკლება იყო, გამოვიყოლე. ეს ვიყიდე გუშინ, რო გითხარით. ეს კონკრეტული ამის ფასი ხო არასდროს არ იცვლება და 11 და რაღაც ღირს 12 ლარამდე, რა ვიცი, მუდმივად. ოღონდ აი ესეთით ვარდისფერით ვყიდულობ ხოლმე. ამაზე იყო ფასდაკლება და ამაზეც კადრში ჩანს, როგორი ფასდაკლებაც არის და ამიტომ ბარემ ვიყიდე, თუმცა ისიც თითქმის სავსეა, მაგრამ რა ვიცი, ფასდაკლება იყო და წამოვაყოლე ხელს ბარემ. შემდეგი ხო, ну ეს ის არის რომ მეთქი უნდა ვიყიდოთ ხო რო გითხარით და რა 40 წუთი მგონი აფთიაქის რიგში ვიდექი ამის გამო. ხო, კალამი ვიყიდე, ბევრი საწერი მაქვს ძალიან და არ ვიცი რა ვარი და რა. ხო, ასევე ჩემი 57 ნომერი მენ და იმ სუნამოს ვეძებდი მამაკაცის სუნი რომ მომეწონა და ვიფიქრე რომ იქნებ ვიპოვო თქო, მაგრამ არ ქონდათ ესე გახსნილები, სულ 2 იყო და რა ვიცი, ჩემს ხარ გახსნილი ყველას, იმიტომ რომ არ ვიცი რეალურად ტესტერები არ იყო რა ესე რომ მენახა ბევრი და რაღაცა ცისფერი სითხეა სხია მე რასაც ვეძებ, მაგრამ ვერ ვიპოვე სამწუხაროდ. ხო, ჩემს საყვარელ ნაწილზე გადავიდეთ. შემდეგი, მოკლედ ის რასაც სულ ვიყენებ და ამ შემთხვევაში არის 002, ადრე ვიყენებდი 001-ს, მაგრამ მე უფრო თეთრისკენ მინდა ხოლმე წავიდე და 002-ა ეს და ბარემ ვიყიდე, ფასდაკლება არ ქონდა ამას. ეს არის რომელშიც უკვე აღარაფერი კი ხედავთ რომ აღარ არის, მაგრამ ახლა მისვია სხვათა შორის კი გადამივიდა რაღაცები იმას ქვია წავის და მე მოვიშორე, მაგრამ იდეაში კიდე არის ცოტა ისე რომ ოდნავ ხეთ ტუჩს ფერავს. ხო და ახლა რატო წავისვეს ეს უნდა მენახა. მოკლედ ეხლა ჩვენ წავისვათ ახალი ტინტი, რომელიც ვიყიდე და არც ამას არ ქონდა ფასდაკლება. ოღონდ სულ სხვა შეფუთვაშია ეს ტინტი, მე ვიყიდე სულ სხვა შეფუთვით და ეს სულ სხვა შეფუთვით აღმოჩნდა და მეთქი ის არის, ეს არ არის, ვერ მივხვდი ყუთით და მე მითხეს რომ იმას გაგიხსნითო და ისე ნახეთო და რო გაგიხსნეს უვიდე და მეთქი შემნაირი ტინტი. ოღონდ ნომერი არ მახსოვდა და არ ვიცი ახლა ის წამოვიღე რომელიც მინდოდა თუ ეს რომელიც, აი არ ვიცი ახლა ვნახავ. ნახოთ.
ჩვენი ტინტი და დავტესტოთ. ტინტი არის საუკეთესო საშუალება იმისათვის, თუ არ გინდათ ყოველ წამს ისწოროთ ტუშსაცხი და შორების დროს შეხვიდე და კიდე ისვათ და რაღაცა, ნუ გისვია და გისვია რა ხშირ შემთხვევაში. თითქმის საღამომდე სულ მისვია ხოლმე. ამის ნომერი გახლავთ 002 და აბა ამაზე დავაკვირდეთ, იმედია რომ ეს 002 იქნება. სადა აქვს ახლა ამას მოცლილი აქვს და რა გავიგო? ამაზე არც კი აწერია ხალხო და ვერ გავიგებ. ეს არის ძველი ახალი გამოსული არის ეს. სამწუხაროდ ამას არ აწერია და ამას აწერია ესე იგი საწავიკითხე კაცო 002 მიშველეთ სადღაც ხო წავიკითხე 002 აგერ ხო და მოკეთ ამას მოშორებული აი აქ უნდა ეწეროს და ამას აქვს აქ 002 აწერია არ ვიცი ეს ხა რამდენი თვია კი გახსოვთ რომ აქვს მე მგონი იდენტური არ ვიცი ნახეთ ყველაფერი იდენტურია წარწერ აბსოლუტურად ყველაფერი ალბათ შეფუთვა გამოცვალეს არ ვიცი მოდი წავისვათ ოღონდ ძალიან ცოტა უნდა ამოვიღო იმიტომ რომ ხო და ჩემი აზრით უფრო ის ძალიან მუქი რო იყო ეგ უნდა წამომეღო ეს არის ნახეთ შედარებით ღია აშკარად ვიდრე ის იყო აშკარად ეტყობა აი რო ამოვიღე ამით მივხვდი რომ ის მუქი უნდა წამომეღო მაგრამ არა უშავს აშკარად არ არის ის ფერი რაც მინდოდა ამისი ეგ მაგით უნდა დავემახსოვრებინა რომ უფრო ჩაბურული იყო ანუ უფრო მუქი იყო და ეს უფრო ხასხასაა და ამოვიღე თუ არა იმითაც მივხვდი აი ნახეთ ამისი როგორი მუქია ნახეთ როგორი მუქია და რა კარგი იყო ეს და ამისი არის ძალიან ღია ამისი სულსხვა მაგრამ რა თქმა უნდა გამომადგება მაინც ამისი ცოტა ვარდის ფერისკენ უფრო მიდის და ეს უფრო წითლისკენ მიდის რაღაც არის სხვა დროს მეცოდინება რომ ეს უფრო მეტად ეს ალბათ ის არის 001 ეს რომელიც იყო მუქი და მე არ მახსოვდა ეს არ გამიხსნია რომ მე ნახა თუ რომ ფუნჯით მივხვდებოდი რომ ეს უფრო მუქი იყო მაგრამ ნუ ხა ამასაც რამდენიმე ფენას რო წაისვამ და მე იმას იზავ ნუ აი ესე დაჯდება რა ისე რომ თითქოს შეფერილი გაქვს ტუჩი ოდნა კონტურსაც თუ დაიმატებთ იდეალური იქნება